ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საარჩევნო სუბიექტების პოლიტიკური რეკლამების შესახებ ახალი ბრძანების გაუქმებისკენ მოუწოდებს. როგორც საიას განცხადებაშია ნათქვამი, 6 აგვისტოს ბრძანება კანონით დადგენილ ჩარჩოებს ცდება, რადგან აღნიშნული უწყების კომპეტენციას არ მიეკუთვნება განსაზღვრო საარჩევნო სუბიექტების მიერ მედიასთან რეკლამის განთავსების მიზნით. გარიგებაში შესვლის წესი, ანგარიშორების სახე და გადახდილი თანხის მოცულობა, ამასთანავე ახალგაზრდა იურისტები ხაზს უსვამენ იმ გარემოებას, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია კონკრეტული დასაბუთება, თუ რატომ გახდა აუცილებელი აღნიშნული წესების შემოღება და რა კონკრეტულ მიზანს ემსახურება.